აუ, ეს იყო გაცვლა, აი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ მრავალ ხალხს ვატოსთან ერთად. მისალმე ვატო. გამარჯობა. და მოდი ვითამაშოთ ორკოვით. ორკოვი მე კასი. პირველი მაპი. ეგ მაპი არ ვიცი არა. ბიჭო, ეს მაპი უნდა აგერჩიე. ოპა. სპანჯ სპანჯ ბობთან ვითამაშოთ. სპანჯ ბობის მაპს. მამაზე ნახე რა ძირი სკინი. ო ბიჭო, შენ ძალიან მაგარი სკინი. შენც ხო ქონდა რაღაცა სკინი. ბიჭო, მე არა მაქვს სკინები სხვათა შორის. მე არ ვარ დონატორი შენნაირად და. აუ, პირველი სკინი შენ ქონდა მგონი. მე ჯერ ერთი რა მაქვს ანუ ბიჭო, ლარნახევარი მაქვს მაგრამ ჩადონატებული. ისიც Xbox-ით არგენტინის რეგიონი რო იყო და ტიმა ვინი წამეღო ერთი ბატლპასი მიიღო. ბიჭო, მე ჯებით მაქვს ნაშოვნი სკინი. და მე ხო ეწებოდა დამითრიება და ვერ დავუთრიე თორე. ეგაც მართალია ხა. თორე მე კი არ მენანება ლარნახევარი ბევრთათვის. იმდენი იმდენი ლარნახევარი დამენანება ბიჭო. ბიჭო, მე ხუთი წელია გიტან ლარნახევარი დამენანება. ბიჭო, მე რაც მაქვს საერთოდ სკინები მაქვს, იმინდა რა ქვია, კოდებიდან. ბიჭო, ეგრე, აი Xbox-ზე ვერ ვიღებ რა რაღაცა ტვინის ჭამა არის. სანამ იქ Microsoft Edge-ში შეევა და სანამ იქ დარეგისტრირე. წელს იყო რაღაცა რა. მე და ჩემი ძმაკაცი, მე და ჩემი ძმაკაცი გვინდოდა ტურნამენტში მიღება რა, რაღაც რევარდებს ვიღებდით და ვერავის. და ეხა არის ვაფშე ქვესტებს თუ შეასრულებ სკინს გაძლევს. ო, ეგ მაგარია. მოდი იმ რაგნარზე იყო დრაკონი რო არის და დამეზარა მაგას. თან წასული ვიყავი, თორე მინდოდა აზრო, თორე მაქვს სკინი მაგასაც. დაჟე ეხა შემიძლია ვიყიდო ისა 140 მამონტ კოინი. 5 დოლარი, 5 დოლარი. ხო, ხო, 5 დოლარი. აა, ო, 71 თუ რაღაცა იყო. გამათხურა, ბრალ ტიპმა იმინა. ვაფშე 5 დოლარი ხო ღირს ეგ? 5 დოლარი ხო ღირს? 4 დოლარად ღირს პლუს ერთი სკინი და ეგ მამონტ კოინი. კაჩი, ის რამდენად იყიდე Battle Pass-ი ადრე? ო, ლარი და 98 თუ რაღაცა იყო. და ეხლა ღირს 20 ლარი თუ რა. გეტყვი, 15 დოლარი თუ რაღაც. 15 დოლარი ძმა, რა 20 ლარი. მე და 20 ლარი ღირს ბოლოს ეს. იყიდი ხო ეგრე? 15 დოლარი რამდენია აბა? იქნება 30 ლარამდე იქნება მეტი. მეტი. ნუ თუ გავითაჩეთ ეხლა ბექა დააითრევს ექსკლუზიურად Battle Pass-ს და ასევე დონაციასაც გააკეთებს ვატოსთან და ერთ Battle Pass აჩუქებს. და ამას ვიდეოში გამოაჩენს. რომ დაინახე. აუ გამაგდო. რომ one shoot-ში ჩამაგდოს, იმიტომ რომ წითელზე ვარ, მაგრამ რა მინდა? One shoot-ში რო გადამაგდო. ერთი დარტყმა მაგრამ დიმეის აი. აჰა, გადადი ბარე. ჰოპ. ეხლა ლაიქის გოლი რო დავაწესოთ. ჰოპ. შემდეგ. ნუ მოდი ჯერ არ გვინდა ლაიქის გოლი. ბიჭო, შენ მაინც დედა და ერთი ორი ძმაკაცი დააგულე. აუ, აუ. ბატო შენ ძალიან ტრაიჰარდები აქ და არ მაწვავს ახლა. ძალიან, ძალიან. ჰოპ, ჰოპ. ჰოპ. მოდი აქ. ეს გავარდნა, ეს გავარდნა. ანუ ამ კაცზე, ეს კი ეს არის სკინი და მქონდა თავიდან. პირველი ეგრევე ბექას სასწაულ დიმეჯს აკეთებს. სასწაულ, ვაი, ვაი, ვაი. ვახ, აუ შენ თუ მუშტებით არ მოგიკო კაცი. რეალურად მე და ბექასაც დავიწყებული გვაქვს თამაში და თავიდანვე სპამერები ვიყავთ ორივე. ხო, მართალია. არა, ბექა არა შენ. ხო. არა იყო დრო. ოპ, ოპ, ოპ. ოპ. მოდი აქ ბიჭო, შენ. შენ. ოპ. აუ, შენ ეს იყო გაცვლა, აი. ძალით აღარ გავაკეთე დაატყვევ. რა ქვია, რას ეძახოდი მაგას? ჩავარდებოდი. არა, მაგას რას ეძახოდი? რას? ინგლისურად რო ეძახდი რაღაც. აა, prediction, და prediction. ეს იყო გუფია prediction. ოპ. ვაიმე, ვაიმე. რაღაც აი ეს არის ტაქტიკა, მეგობრებო. მოგების ტაქტიკა. მჰმ. ტუტორიალი ზადე მერე ვა. აი ამაზე ვსაუბრობ. ამაზე ვსაუბრობდი. აი ამაზე. ბიჭო, აი წამოვიდა. ეს არის ტაქტიკა. აი ამაზე ვსაუბრობდი მეგობრებო. პრედიქშენი იყო ეს ბექასგან სასწაული. ოპა. ბექაზე ბევრი ჭორი და. ძალით აკეთებ ხოლმე თუ რა არის ძალით? ხო, შოუსთვის რა ხო ազე. რა გააკეთა ვატომ. დააწერ. 12, 12. ყვითლად და გაოცებული სახე რა. ხო. ბაიმ შესახეს ჩავს. ხო. ჩაგი. აუ, ბიჭო, ის ახლა ცოტა თამაშზე ვერ ვფიქრობ. მოდი აქ. ნუ ვიდეოს რო იღებ ხო არ იბნევი და ცუდად ხო არ თამაშობ, ანუ სხვა ხო არ ბინე. ჰა? ანუ ცუდად, ანუ ვიდეოს რო იღებ ხო არ იბნევი თქო და მაგიტო ხო არ თამაშობ ეგრე. ხო, შეიძლება. ანუ ბექა უკეთესად თამაშობ და ბექა უკეთესად თამაშობ საერთოდ. თამაშობ უკეთესად, ხო? არა, არა. საერთოდ ანუ ვიდეოს გარეთ რა ხო ასე ხარ და ეხლა პროსტა ერიდება მაინც. აა, ეგეც მართალია, ხო. ბიჭო, ისა, სულ ხო ის როდის ვამთავრებთ მე და შენ, მე სამი ხელით შევ როგორ შევთანხმდით? ნუ ჩემი თამადობით რა თქმა უნდა. ყინულით რა თქმა უნდა. ოპა. წინაზე, ეხლა ეს წინა ხელი მე მოგიგი, ხო? ბიჭო, წინა ხელი არ ჩაიწერა და ზუსტად აღარ ესე ეგ და უნდა გადავამოწმო. თამაშს შეუძლია ჩაწერა და აა, ხო, ეს ხელი შეიძლება. ეს ხელიც შეიძლება, აი გააჩნია. ხო. აი მოიცა. თუ მოიგე შეიძლება არ ჩაიწერო. აი ამ წამს, აი ხო იწერს. იწერს, აი. ეხლა შევამოწმე იწერს არაჩვეულებრივად. მართალი ხარ, სერ. აი მოდი ეხლა ისეთი ავიღოთ რა, რომ ბექას შანსი არ დაუტოვოთ. და მოდი იყოს. აი ამაზე მაქვს სკინი ეს კოდიდან აღებული. მაგრამ მაგას არ ავიღებ. მაგას არ ავიღებ, ავიღებ ამას. ნუ სპამერი. როგორც ბექას ჩვევი. პირველი მაპი. აქ მაგრად გასპამავ რა. სპამავ ძმა, ჯეროთი, აი ვის გაუგია ჯეროთი სპამერობა? ნახე რა მოკუნტული მაპი არის. აუ ეს რა არის ძმა? მოაშორე. შენი კომუნიტის ხელა მაპია. ბიჭო, ისაც იმას ქენი, შემდეგი ეპიზოდისთვის რამდენი ლაიქი გვჭირდება? სამი თქო, ხო ვთქვი. სამი ლაიქი. აჰა. აჰა, გასაგებია. და რამდენ გამომწერზე უნდა ავიდეთ, ეგაც ბარემ? ორზე. ორ გამომწერზე, დიახ. კი. ნუ ჩვენ რო დავინახოთ მონდომება კომუნიტის. მოტივაცია, ხო, მოტივაცია. მოტივაცია. ეს მხარდაჭერა არის. ჰოპ, მოდი ვა. აი. უი, მე ბექა. აი, ხო ხედავ. მოდი აქ, ბიჭო. მოდი აქ. აი. სერ, რას აუ? არაფერია სერ. რა თქმა უნდა, სერ. დიახ. ამას უყურეთ სად გაიარა. ბიჭო, აბა სუხოიო თუ რაღაცა სუხოის მოგაგებინებო. ნუ ეგ აა თუ ეგ მე ვთქვი? მეოთხე ხელში ხო, ე მეოთხე ხელში. ხო. ეს მესამე. შემდეგი ხელიდან გადიხარ. აჰა, მალე აჰა, ეხლა იმას კი ჩადი ქვემოთ. ვა ვა ვა. ბიჭო, რა აგრესიული მოთამაშე ხარ. ტოქსიკ, ტოქსიკ. მოდი. ჩადი ქვემოთ. ექსონას გამანადგურებელი ჩაკუჩი. გომუ გომუ ნო ბეკა. ექსონას დასყვა. ბიჭო, ბიჭო, ორი მესამე სტიჯი, მესამე ფორმა. მესამე ფორმა, პირველი სულ თქვა. ოიმე. ვაიმე ის აღარ მაქვს ჯამები. ბექა TikTok რეაქციებზე რა არის? ნე გამიკეთეთ მეგობრებო ედითები, დადეთ TikTok-ზე. ხო. TikTok-ის TikTok, მაგრამ შენ უფრო TikToker-ად გიცნობენ მაინც, როგორც Brawl Stars-ის. ბექა არის Brawl Stars-ში ძალიან ბევრ თასზე. სადღაც 1000 თასზე, 1000 თასზე. სადღაც ლოკალზე არის რა. ლოკალზე არის. კაი, დავასრულოთ ვიდეო, ხო? კი, კი, კი. ჩემი დღესაც მეგობრებო, ხო ისე გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაალაიქოთ ეს ვიდეო და არ დაგავიწყდეთ ზარის ლაიქის აქტიურება, რათა არ გამოტოვოთ მომდენო ისეთ საინტერესო ვიდეოები.